Picha mi wipa we! Tuka na ria, nuka e! Chamo wita we! Zaran ika agi charia, ma tipa ona! Ho, da rogor, tschedał tchwen wipa we tertman. Tita gawak zel, gza, szem de gim rumiskin. Wersiakina! Mok, desa igmy wak etep. Instep, echlak, idę sada twart. Ta ugzani ma inch, mego brepstro, rorame gwipa onak. Ho, tu arsia ma wechmien, tramu den mesaj. Ho, internet, trend. Internet, wedze beta. Wedze beta, wedze beta, wedze beta, wedze informacja. Ho, mogę, amon tura, informacja z internet, wedze beta. Czwenerty, dżerdżeru, by ty się gwizli od kwatro, aris, ata samasi, kwadratury metry z partobi. Ta rogurcak, adgilobry ma, chory ma gwitra. Akedan szedis, mpujmy się, ragat z gzada, meri amodis. A i sadgat amtisiki topilek i deragat sopeli. Tam uklęte, choć my zaraz odgawar, tak cirsaliśmy. Mówimy ta zalian didi, a was darba zebira. Sadrac kilometr na chewari gadis, widzisz kwesta. Ubrał sawara udot, sama sat metr zeiki, shorts wegarz, a walty mit oram, a duka chanchkeri jari, jak smetry jani, rogurce cera. Chanchkeri jari, cała sa interesuje. Mówimy się chanchkeri jari. I media miła chce od panu. Chodzę się uwiedzić, czy oni mi to robią, no ty trochę dycha, bo ty dystałeś mu te fikty. Ale chodź, stałeś. No wszędzie go stałeś. Nie pomogła nam, co to? No. Lata. Jeszcze nie, widzę. Widzę. Mokro. Co tak gawić, że to jest impro? Tawarik za racji o kwemotat odiliaris. Skolitaris. Fizyka, ubrał bym za debulę wiarłot. Jako człowiek, bara, aj, akrat mi się z wicro. Kasestrzeli. Nikada nie czuła za jej pojęcie. Nikiet. Tu wypowiedź, warto da sasuelos, bo chciał widzieć. Kawat. Tu ale to, co robi, dobrze, nie widzę. Pokaż. Pidzie być to oglądasznie. Będę nikogo, tak jak samo sule być inne. Co to, są tylko buciers? Ho. Ho. Haria, co to? Chwała, czy mamy czas dobra? Chwała, czy mamy czas dobra? Jest tak, że lepiej tu zachwal, tak? Czuję, no, w principie jest chłopca, ale z praktyka, jak się tu się smagam, to jest tak, że żangwa jest balony. No, a w ogóle są tydy uzarma za ryba, bo jest tylko czanta z czaje tyus. No, o, ale się to jest, że winmy się, że żangwa jest ogromna, jest ogromna, jest ogromna, programu i rejno trał. Jechał na chost, tu na chost, czym sam mi kasa z rum, z tego kasa słyszał. Ty, ale to widzę, będę obrony, nawet ma nic. A, chuj, być. Chociaż. Pięknie. Ano, z pechy się dalej byś tu się raro i co dyt, to chuj być. Ram chyla, no seri, czas od zrobi. Musieli by pechy się trochę czagi wyrobić, to wracamy, i wolisz tylko tyki na pechy. A kac, albo tak i chuj, adry czas od zrobi, to my teraz czangry ulubić. No, sve sam, na chodzę mam na górę, ja nic. Czangry ulubić. A kac, już czemu ty? Mogle dukan gamosło mogicie, mi to rom, kiedy lebi zalian mitro debo da czujnik wegarwete odit. Tan chanchkeri smacargues moda, da wipikretrom albat meorem haris o chanchkeri sad zat porilio, logi gurat. Czujnik de achtur lubar konada, mi to mogicie, kiedy wertel ukan da brunego. Izra sa zukule tadre czujn pil mepsi, echla realoba. Ho, copyright scan house, we see lip, da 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 da.
წეღან დაგვაუწყა რომ გვეთქვა რომ თქვენთვის გვაქვს გამოწვევა, აი აქ რომ მოხვალთ, არ გაჩერდეთ და იპოვეთ ჩანჩქერი და გადაიღეთ ფოტო და გამოგგზავნოთ ჩვენთან გვერდზე, Facebook-ზე, ან YouTube-ზე, ან Instagram-ზე, ან სადმე, მოკლედ გამოგეხმაურეთ. ანუ, ო, მოიწ, უბრალოდ ლაპირებთ. რაღაც ხარ? ერთი ფოტოს გადაღებას. ხო. აი, ამ კლის თავზე. და სულა შენ ხო? აღმოჩინეთ. მოიმე, კიდევ ერთი. ოკეი, მოკლედ, ამოვედით ყველაზე მაღალ წერტილზე, სადაც შეიძლება რომ ამოსულიყავით ჯერჯერობით, რა. ხო და გავი, ესეთი გამოწვევა გვაქვს, რა, ქვევით არ გაჩერდეთ. ამოდით ზევით და გადაიღეთ სელფი ყველაზე მაღალი წერტილიდან, საიდანაც შეგიძლიათ. მოკლედ, როგორც უყარს თორნიკეს თქმა? არა, იდიოტობაშია. ნახეთ. ვნახეთ ყველაფერი, ყველაფერი არ გვინახავს, კი არა და სადაც უნდა წავსულიყავით და უნდა წავიდეთ ძუძუანას მღვიმეში, სადაც არის დაკლები ძალიან საინტერესო და ალამაზი და მივდივართ იქ, აქედან არის ნახობით 10 კილომეტრი და რატო არ წავედით დავინახეთ და ბატონ დორნიკეს ისტერი გადაეწყო. სადაც შევდივართ ბიჭო, ცხოველები ჩამოდიან, შევარდები მღვიმეში და ხო და კაია კატრას. რა კაია კატრას ბიჭო, ხო არ უბერო? მე გვინდა კატრაცო. სანახაობრივად ეგწუნდება ზო. ამ ბაბამ. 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 მივახცეთ ჩვენსას. მივედით ძუძუანას მდგმებდნენ ძალიან ახლოს. მივედით ჯერ ან მივალთ ამ. ხო. და რაჩუნ? აი. გამარჯობა. ძუძუანას მდგმებსთან სწორად მივდი ვარ. ეს ხო? რამე მინიშნება არის რო არ გავწდე რომ მივხვდე სად არის? ხო. ხო, всё. А, აი, მადლობა. მადლობა. მაგარია. ხო, ეგ არის. რამდენი აწერია, რამდენი მეტრი? 200 მეტრი. 300 მეტრი, წავედით. დავაი, მანქანა 300 მეტრი და 20 წუთი, ესე იგი რაღაც ზვანს. ვაუ. რიჟა ბაზარი არის რა, ყველა უნდა. რიჟა ბაზარი კი არა, შეიძლება რიჟა. ხო, ყველა მიცით ისეც რომ ბიჟა ვარ და ამიტომ დავრჩი თან შემეში და კიდე. ა ხო, სხვა რამის შეწერის უფლებას არ მაძლევენ თავზე მათგანან აქვე. ფეხი სასიარულოდ აღმოჩნდა დაახლოებით 15 წუთი. მეცა გავანათო ახლა. ხო. ეს ისევა ხო მენახე? ხო. ისევა ნახე, აი ეს არის გასაგული, აი ხო. ეხა არა საერთოდ. წვიმები სეზონი როდესაც არის. აი წება ხოლმე. იუსება რა იდეაში. დაახლოებით აი აიმ დონეზე. ხო, ეთყობა კიდევ ხაის ხავსი სადაც არის, აი. და აქაც ორი წყალია ყოველ ვარიანტში. ხო, მართლა რაღაც ტკბილის სუნია. მოკლედ აქ დღისით არის ხოლმე. კარგი ხედი. Ну, რა თქმა უნდა, მაისიდან სექტემბრის ჩათვლით. არა, ეხაც ნუ ეხაც სიმწონი არის. ხო. ანუ ის მღვიმეები სადაც აა აი всё, აი აქ იქნება სტალაქტიტი. კი არა, მეორე საქვია. ხო. ხათო, ანუ ამის შეერთებას დაჭირდება მილიონი წელი ხო ალბათ. აი ეს აი იმას რო შევერთეს. ნიკამ მოკლედ რაღაც აღმოჩინა. რაღაც ნაფეხურებიო დიდიო. ეს ხარ ტიპი ნაფეხურია რაღაც. ეს სამრობოთ ტურა იქნება ამას. ო. ო, ბევრი გამურა. აუ, აქ რა მხელებია. ხო, არ ხათავ. ნახე, ხო? ირეკლოს ყველა ოქროსფერია ყველაფერი. შეხედე. Ну, окро არ არის, მაგრამ. სად? კი, ჩამდებოდა. ხო.
ხო, მან ხო არ ნახსენები რომ ისე. იქ ვიწროდება. მოკლედ ერთხელ ინტერნეტში გადავაწყდი ამ ღუიმის სახელწოდებას და ცოტა არის ის დამაინტრიგა, ეხლა ღუიმესთან ძუძუანა რაღაც ვერ დავაკავშირე და სულ მინდოდა აქ წამოსვლა. მე დავგუგლი რაღაც ინფორმაციები მოვიძიე და აღმოვაჩინე რომ აქ არის აღმოჩენილი ყველაზე ძველი სელის ბოჭკო. 96 წელს ჩაუტარებიათ კვლევა ქართველებთან ერთად ამერიკელებს და ებრაელებს და სწორედ აქ აღმოჩნდა ის უძველესი სელის ბოჭკო და ამასთან ერთად სადგისები, იარაღები, კიდე რაღაც ნიმუშები აღმოჩნდა ისეთი, რომ მან დაადასტურა, რომ აქ იყო მაგ დროისთვის მატრიარქატი. ანუ ნუ ქალის კულტი იყო გავრცელებული, ცხოვრობდნენ ჯოგებად, აქ ნასახლარებია კიდე ზევით აღმოჩენილი რვაფენად. და ნუ ეს ინფორმაცია რო წავიკითხე, მე აგერ ბიჭები ექსპლორერები დავქოქე, იქ წავიდეთ, გადავიდეთ და რა ვიცი, მე მგონი კარგი გადაცემა გამოვიდა, საინტერესო იქნება და გირჩევთ რომ წამოხვიდეთ თქვენც ნახოთ. მართლა ძალიან ლამაზია. აი ყველასგან გამორჩეულია დღეს რამდენიმე მხვიმე მოინახულეს და ყველასგან გამორჩეულია. ძალიან მაგარი. ხო და არ დაგავიწყდეთ რომ ამ აღმოჩენილმა სელის ბუჭკომ შეცვალა ამ სფეროს ისტორია, იმიტომ რომ ის ითვლის 34000 წელს. რავი. აქ იყვნენ რაღაც ტურები. აი აქ, აი ეს ორი აქიდან მიყურებდა. ხო, ვიდეოს დამთავრება ვერ დავამუღამეთ და ამიტომ მორჩა. გამოიწერე ჩვენი არხი. YouTube-საც ვარდ.